სალამი მოგესალმებით, ვაგრძელებთ ჯონ მაკარტურის საუბრების ქართულ ენაზე ატვირთვას. ეს არის ბიბლიური კითხვები და პასუხები. შემდეგ კითხვა ძალიან საინტერესოა, ძალიან აქტუალური ქართულ სივრცეში, როდესაც ჩვენ ხვდებით ესეთ პრობლემას. იესო ქრისტე ჩვენ გვეუბნება მათეს სახარებაში 33 თავში მე-9 მუხლში. ესე იგი მე უბრალოდ შესავალს გავაკეთებ იმას, რასაც ქალბატონი სვავს, რომ თქვენთვის ნათელი გახდათ. ლაპარაკია იქ თქვენ კი ნუ გიწოდებენ მოძღვარს, ვინაიდან ერთია თქვენი მოძღვარი, ქრისტე, თქვენ ყველანი კი ძმები ხართ. ნურც მამას უწოდებთ ვინმეს ქვეყანაზე, რადგან ერთი მამა ყავთ ზეციერი. ნურც წინამძღვარს გიწოდებენ, ვინაიდან ერთი ყავთ წინამძღვარი ქრისტე. უდიდესი თქვენ შორის თქვენი მსახური იყოს. ახლა ნახეთ რა აქტუალურია დღეს საქართველოს სივრცეში. ყველაფერი დარღვეულია. ყველაფერი ნახეთ, მოძღვარსაც უწოდებენ, ესე იგი მამას, მამაო, რამდენი მამაოები ხედავთ, როგორ არღვევენ. და ლაპარაკია სულიერზე და არა შენ მამას მამა უნდა დაუძახო, ბავშვები რა ახლა აგდებით უძახიან, და რაღაცა სახელებს რო უძახიან, ხო? ჩვენ წრეში ვინც მე ვიცი, ყველა შვილი მამას უძახის მამას და დედას უძახის დედას, ხო? ამაზე არა ლაპარაკი. ლაპარაკი აი სულიერ მამობაზე. და ნახეთ რა კარგი კითხვა სვავს პიროვნება და როგორი მნიშვნელოვანი წინამძღვარიც, ნახეთ წინამძღვარი, უდიდესი, უწმინდესი, უნეტარესი და ღმერთის დონეზე აიყვანეთ ილია მეორე. ეს არის მკრეხელობა და პირდაპირ არღვევთ ქრისტეს სიტყვებს. და რა ახსნას მოუძებნიან ეგენი, აი რა ახსნას. საერთოდ ახსნა არ არის ამისთვის, არანაირი. ეს არის გმობა და უნდა გაიგონ ეს ძალიან ბევრმა ადამიანმა რატო არის საქართველოს ესე დღეში. მოდით ახლა მოусმინოთ თუ რასაუბრს ბატონი ჯონი შეახსენებს რომ კიდევ დრო გვაქვს მხოლოდ ორი კითხვისათვის, ჩვენ მოусვენთ ამ ორ ქალბატონს და დანარჩენს შემდეგ ჯერზე შემოვინახავთ. ისე სიმართლე გითხრათ, მე მეზიზღება ამის გაკეთება, რომ გაგაწყვეტინოთ და აღარ გავაგრძელო, მაგრამ რა ვქნათ, იმედია რომ გამიგებთ. კითხვა, გამარჯობა ჯონ, მე მქვია ჯენა, არ ვიცი, გენა ესე იყო ნათქვამი ქალბატონის სახელი, გენა ახლა რუსულში მე ვიცი კაცის სახელია. და კითხულობს აი ეს მე რაც წავიკითხე. მაგრამ შემდეგ აი ქალბატონს ეს აინტერესებს და შემდეგ პირველ კორინთელების წერილში მე-4 თავში მე-15 უხში ნათქვამია რომ პავლე ამბობს და მე წავიკითხავ 14-15 თქვენ შესარცხვენად რო დივწერ ამას, არამედ შეგაგონებთ, როგორც ჩემს საყვარელ შვილებს, ვინაიდან თუნდაც 10,000 აღბრძდელი ყავდეთ ქრისტეში, მამა ბევრი ვერ გეყოლებათ, რადგან მე გშობეთ თქვენ ქრისტე იესოში სახარებით. ამიტომ გევედრებით, გახდით ჩემი მომბაძველნი. ნახეთ? და ჯენა ამბობს, როგორ შევაჯეროთ ეს ორი? როცა ქრისტე გვეუბნება, არავის არ დაუძახოთ მამა და პავლე ამბობს, რომ მამა მე ვარო თქვენი მამა ქრისტეში რომელსაც შევდეთ. მე დავასათაურე ეს კითხვა იესო გვასწავლის რომ არ უწოდოთ არავის მამა, პავლე კი ამბობს რომ მე ვარო თქვენი მამა. და კითხვის ნიშანი. ჯონ მაკარტური პასუხობს. დიახ, როგორ შევაჯეროთ ეს ორი ადგილი, რომელიც წმინდა წერილიდან არის მოწოდებული, რომ ჩვენ არ უნდა უწოდოთ არავის მამას და მაინც პავლე ამბობს რომ მე თქვენი მამა ვარო. ხედავთ? მოდით ახლა ეს დავინახოთ ესეთი კუთხით. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა მივიღოთ ეს, რასაც ქრისტე გვეუბნება, სადაც ნათქვამია მათეს 23:9-ში, რომ არავის არ უნდა უწოდოთ მამა. რასაც ჩვენი უფალი იქ ამბობდა, აი ნახეთ, არავის უნდა შეხედო ისე, თითქოს და ისინი თქვენი სულიერი ცხოვრების წყაროა. ახლა ფარისეველთა გაგებით უნდა იცოდეთ თქვენ ეს კონტექსტი, ხედავთ, მათ ჟეროდათ, რომ ისინი რეალურად იყვნენ სულიერი შვილების მშობიარენი. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ისინი ამას ერთგვარ პატივადაც უყურებდნენ. ეს იყო მათი რაღაცა დიდი პატივი, რომ შენ ხარ ის, რაც ხარ, რადგან მე გშობე შენ. მე ვარ ის, ვინც მიგიყვანე რწმენადე. მე ვარ ის, ვინც გაგაჩინე. მე ვარ ის, ვინც მიგიყვანე ღმერთთან და მე ვარ შენი სულიერი მამა. მაგრამ რასაც პავლე მოციქული ამბობს, სულ სხვა არის. პავლე ამბობდა, რომ მე ვიყავი ის პიროვნება, ვინც ღმერთმა გამოიყენა შენს დაბადებაში. და მე ვფიქრობ, რომ ეს არის განსხვავება. არასწორია ვინმეს უწოდა მამა იმ გაგებით, როგორც ამას ფარისევლები მოითხოვდნენ. მაგრამ ურიგო არ არის ადამიანს უწოდა მამა იმ გაგებით, რომ ის იყო ღმერთის იარაღი, რათა შენ მieყვანე, ნახეთ, შენი თავი მieყვანა იესო ქრისტესთან. ასე რომ ეს არის ის, რაც ამის უკან დგას. და ჩვენ უბრუნდებით ისე მნიშვნელოვან პრინციპს,
გთხოვთ ყურადღება მიაქციოთ. გენა და იმედია რომ თქვენს გეცოდინებათ ეს და დაინახავდით რომ უფრო და უფრო გამოიყენება ის რაც წმინდა წერილებში ქვია ეს მონაკვეთების განმარტება თვითონ პარალელიზმით და კონტექსტის გათვალისწინებით. ხედავთ რომ არ უნდა მოწყვიტოთ ერთი მუხლი და მეორეს დააჯახოთ ან შეადაროთ ისე მოუფიქრებლად. თქვენ უნდა განსაზღვროთ რა კონტექსტშია, რა ფონი უდევს მას, რისთვის არის ეს განსაზღვრული. და კონტექსტი მოიცავს არა მხოლოდ ამ მონაკვეთს, სადაც არის ეს საუბარი, არამედ ისტორიულ თლიანად სცენას, ისტორიულ ნარატივს, სად ხდება, რატო ხდება, რომელთანაც თქვენ აგაქვთ საქმე. ხედავთ? და თქვენ გაიხსენეთ ბევრ შემთხვევას. გახსოვთ პირველი შეკითხვა, რომელიც თოდმა დაცვა. გახსოვთ პირველი შეკითხვა რა იყო? იგივე მსგავსი კითხვა იყო. ახეთ როგორ შეიძლებოდა ყოფილიყო ებრაელებს წერილში, რომ ყველა მოკვდება, განკითხვის წინაშე დადგება, მაგრამ ჩვენ ყავს სხვები, რომლებსაც ეს არ დაემართებოდათ. გახსოვს კითხვა რო იყო და ჩვენ შევხედათ ებრაელულ პასაჟს და უყურებთ ასევე სხვა ადგილებს ბიბლიისას. რას ამბობენ ისინი კონტექსტში და ტექსტი რას გვეუბნება. ასე რომ მათეს სახარების 23 თავი თქვენ რომ მოიყვანეთ მე-9 ეს მუხლი, ის ამბობს რომ თქვენ ბოროტად ისარგებლეთ სულიერი მამის პრივილეგიები და ელაპარაკება ფარისევლებს. თქვენ გჯერათ რომ ხართ სულიერი ცხოვრების წყარო და ესე არ არის, იესო ეუბნება. როცა პავლე უბრალოდ ამბობს რომ მე გამომიყენა ღმერთმა რომ რწმენამდე მიმეყვანეთო და ამაში არის დიდი განსხვავება. გესმით? დიახ, მადლობთ ჯონ ახსნისათვის.